ჩვენს მომდევნო სიუჟეტში წარმოგიდგენთ აფხაზეთის მკვიდრის ბიზნესმენ გიორგი გვასალიას ოჯახურ პორტრეტს. მეები ერთ სახლში ვცხოვრობდით, ერთ ეზოში ვცხოვრობდით უფროსორა და ოთხი დიდი სახლი იდგა და საერთო ეზო ჰქონდა. ამ ოთხ სახლში ვცხოვრობდით დინარის პირას. ერთ მხარეს ეზოს, ერთ მხარეზე ღობი არ ჰქონდა, დინარი ჩადიოდა ეს ლეთქა და ვიყავით იმ პერიოდში, ვიყავით ბედნიერები. მენატრება ჩემი აფხაზეთი რესტორანი, სადაც ქემოთ პირველ სართულზე ნაყინ შევჭამდით, ზემოთ ავიდოდით, შამპანიურს დავლებდით, ერთმანეთს ვეამბორებოდით, ერთმანეთთან ახლოს ვიყავით. არასოდეს არ მახსოვს, რომ ჩვენ აფხაზებთან რაღაცა კონფლიქტი ქონოდა. როგორც ჩვენ ვიყავით მათთვის ძმები, ისე იყვნენ ისინი ჩვენთვის ძმები, მაგრამ რაღაცა მოხდა. აი რა მოხდა დღეს კიდე ჩემთვის გაურკვეველია. ნათესავებიც ყავს აფხაზები, გაბუნიები, და ჩემი გაბუნია იყო და მისი ძმები და დები ცხოვრობენ დღეს სოხუმში. ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა ყოველთვის. სადაც მუშაობდი და სადაც ჰქონდა ბიზნესი, ჩემთან ყოველთვის იყვნენ ან ჩემი პარტნიორები, ან ჩემი თანამშრომლები ყოველთვის იყვნენ აფხაზები. სანამ ომი დაიწყებოდა აგურის ქარხანაში, გავხსენით, შტაბი, ქალაქის მოგერიების შტაბი იყო ეს ჩამბას ქუჩაზე. მერე შეუცვალეს სახელი გახდა თამარ მეფის ქუჩა და ორი წლის განმავლობაში ვაკონტროლებდით აფხაზებთან ურთიერთობას და ვცდილობდით რაღაცნაირად მოლაპარაკებულიყავით. მაგრამ იცით, როგორ დამთავრდა ეს ყველაფერი, ეს მოლაპარაკება, ყველაფერი დარჩა იმ და დაიწყო ომი. გამომიძახა ბატონმა თამაზ ნადარეიშვილმა, რამაზი ჭილაძემ, აფხაზეთის მთავრობამ და მთხოვეს, რომ რაღაცნაირად ჩავდგომოდი. საკავშირის კომბინატი იყო, მოდაპლასტი ესეთი ორგანიზაცია, ჩავდგომოდი ამ ორგანიზაციას სათავეში და რაღაცნაირად ეს ყველაფერი გამოგვეყენებია ფრონტისათვის და ხალხისათვის. ყავდა მკერავები ძალიან ბევრი, ყავდა სხვადასხვა ხელოსნები, ვაწარმოებდით რაღაც პროდუქციას, ვქმნიდით რაღაც პროდუქციას. მერე ყავდა გემი, რომელსაც ნოვოროსიისკში გაქონდა ეს პროდუქცია, იცვლებოდა ეს პროდუქცია პროდუქტზე, იტვირთებოდა მთლიანად გემი, იქ იყვნენ სოხუმელი ბიჭები, რომლებიც გვეხმარებოდნენ ამ პროდუქციის გაცვლას პროდუქტზე და ეს პროდუქტი შემოდიოდა. პირველ რიგში ამ პროდუქტს ვაბარებდით ჯარისკაცებს, ვაჭმევდით საჭმელს და რაც რჩებოდა, იმიტომ რომ დიდი რაოდენობა მოდიოდა, უფასოდ ურიგებდით მოსახლეობას. დავკარგეთ სოხუმი სვანეთის უღელტეხილით, ჭუბერის გადასასვლელით, გადმოვედით მთელი ოჯახით. Ну, იქ დიდი პრობლემები მქონდა სვანეთში. მერე ჩამოვედი თბილისში, ყველაფერს კიდებდი ხელს, ოღონდ ოჯახისთვის საჭმელი მომეტანა და რაღაცნაირად ყოფილიყავი ძლიერი мама ამათვის. Я Ирина Гринюк Васалия. მე ვარ ირინა გრინიუკი გვასალია, გაგრიდან ვარ. მედაგოგი მერთმანეთის სოხუმის სუბტროპიკულ ინსტიტუტში გავიცანით, სადაც ერთად ვსწავლობდით. 40 წელია ცოლქმარი ვარ. ყავს ორი შვილი, ეკატერინე და აპოლონი, რომლებიც აფხაზეთიდან წამოსვლის დროს 16 და 17 წლისები იყვნენ. გოგი მზრუნველი мама და არაჩვეულებრივი მეუღლეა, რომელმაც დევნილობის მიუხედავად ცხოვრების საუკეთესო პირობები შეგვიქმნა. ულამაზესი ბინა და აგარაკი, მაგრამ სოხუმში დარჩენილ სახლს და აფხაზეთს ვერაფერი შეგვიცვლის, რომელიც ძალიან გტკივა და გვენატრება. ჩვენი გვარის გრინიუკების მეოთხე თაობა ვცხოვრობდით აფხაზეთში. გაგრა ჩემი წინაპრების აშენებულია და გული მწყდება, რომ ჩვენ და ჩვენი შვილიშვილები მისი ლამაზეს მოკლებულნი და მონატრებულნი ვართ. სადაც ვიმყოფებით, ეს ტერიტორია შევიძინე აუქციონის წესით და მერე მეგობრებმა შემოთავაზეს, რომ მოდით აქ გავაშენოთ
საცხოვრებელი კომპლექსი. ვაშენებ კორპუსებს, აი ახლა მორჩი 900-სართულიანი კორპუსი. ცემთან ორგანიზაციაში მუშაობს ძალიან ბევრი, თითქმის 90% მუშაობს აფხაზეთიდან ტოლვილები. სოხუმლები, ოჩამჩირლები, გაგრელები, გალელები და რა ვიცი ძალიან ბევრი ხალხი, ვინც ვისაც უხდით ხელფას და ჯერჯერობით ყველა კმაყოფილია იმ მუშაობით, რაცა გვაქვს. ალბათ ის გენებში იყო ჩადებული, რომ მამაჩემი იყო ბიზნესმენიც, იმის მიუხედავად იმისა, რომ მასალებელი იყო, ბიზნესმენიც იყო და ამან ძალიან დიდი მნიშვნელობა გვასწავლიდა, ძალიან ბევრს გვასწავლიდა, ხელოსნობას გვასწავლიდა, ლითონის ჩამოსხმას გვასწავლიდა, ხის დამუშავებას, ყველა ბიჭები გვერდში ვედექით 4-ვე და 4-ვეს ყველაფერს, რაც თვითონ იცოდა, მანეს ყველაფერს. ეხლა ჩემუშებს უკვირს ხანდახან და მეუბნებიან: აბოლანო, შენ საიდან იცი ეს ყველაფერი? მე ვეუბნებ, რომ ეს მამამ მასწავლა. ჩემი შვილი მუშაობს ჩემთან ერთად ამ სამშენებლო კომპანიაში, ჩემი გაყიდვების მენეჯერია და ძალიან კარგად უძღვება ამ საქმეს. შვილიშვილმა გადაწყვიტა, რომ გავხდარიყო არქიტექტორი, რომ მერე ჩვენს ამ ბიზნესში ჩაებას. ბაბუა ისეთი ადამიანი, მე მგონი, ძალიან ბევრი ისნობს თბილისში, მთელი სოხუმი რო ისნობდა და დღესაც პატივცემს, ეს ყველასთვის ცნობილია. თავის მიღწევებით დაამტკიცა, რომ ნამდვილად კარგი ადამიანია, ოჯახის ღირსეული თავი არის და ნამდვილი ქართველი კაცია, რომელიც თავის ოჯახში და თავის სამშობლოსთვის ყველაფერს აკეთებდა და სიცოცხლემდე გააკეთებს. რაც შეეხება ჩემს მომავალს და ჩემს არჩევანს, ჩავაბარე ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში არქიტექტურის ფაკულტეტზე. გააზრებული ნაბიჯი იყო, იმიტომ რომ ბავშვობიდან მე მაინტერესებდა ხატვა, ხაზვა და ასევე ოჯახის ბიზნესიდან გამომდინარე მშენებლობა. ყოველთვის ვიყავი ამაში ჩართული. გასახსენებელი რაც მაქვს, ყველაფერი დაკავშირებული არის სოხუმთან და აფხაზეთთან. ყავდა, ვიყავით ბრიგადა მონადირეების, რომლებიც ნადირობდით. ეგ არის ჩემი სანადირო თოფები. მე ძალიან მიყვარს ჩემი კოლექცია, ძალიან მაგრამ ნადირობს, ძალიან ბევრი ფრინველი და ხან იხვი, ხან ტყის ქათამი, ხან წყერი, რავი, ყველაფერი, ეს შესაძლებლობაც არის. ნადირობა იყო ჩვენი ხობი. ბევრი მეგობარი და ამხანაგი შევიძინე აფხაზეთში, იმის გარდა რომ ნათესავები ძალიან ბევრი მყავდა და იყვნენ ჩვენთან ამ ნადირობასთან და ბიზნესთან დაკავშირებით და მათ შორის ბევრი აფხაზიც, ბევრი სომეხიც, ბევრი რუსიც. ჩვენ ვიყავით ერთი ოჯახი, ერთ პატარა ქალაქში, ერთ პატარა ოჯახში ვცხოვრობდით და ყველაფერი ვიცოდით. მე ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს ჩემს თანაკლასელებთან. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სკოლა დავამთავრეთ 50 წლის უკან, ვინც ვარ ცოცხლებით არჩენილი, ერთმანეთთან ვარ ძალიან კარგ ურთიერთობაში. აი ახლა ერთი სამი თვის უკან შევიკრიბე და ვიყავით 25 კაცი. ჩვენ აფხაზეთის ხალხი ძალიან ახლობლები ვარ და ძალიან მოყვარული ვართ ერთმანეთს, ძალიან გვიყვარს ერთმანეთს. იმ სუფრაზე, რომელიც იქ იყო, ერთად ალბათ ის 6 საათის განმავლობაში 4 საათი სულ სოხუმზე იყო ლაპარაკი და სულ აფხაზეთზე იყო ლაპარაკი, ვიხსენებდით ბავშვებას, ვიხსენებდით და მომავალზეც, რა თქმა უნდა, ვამბობდით, რომ აი ჩვენ მალე აუცილებლად დავბრუნდებით. ალბათ შეიძლება ჩვენც მოვესროთ ჩემი ხლის, ჩემი პლეიადის ხალხი იქ დაბრუნებას და ვიყოს ბედნიერი ისევ სოხუმში.